Reforma ze mămușaua, samușaua, gupis morigi, șehodra, hualunda gaimartos, gușin de lișehodra, kiromazeți. Cescos da complecte bis, cesigane, hiles, concretul ișe de gizgareșe, da srulda. Opoziția se da martuele gundis arumat genlebi ambubendrom, opoziție bi da ahlovestumca. Cescos tamdž domaris muadgilis tema, isev azrtas hodes hobasicos. Charles Michelis documentit muadgili opoziției arumat geneli unda igos martuel gundski, muadgile bis raudenobis gazr da surs. Gaurkovel irčeba kidev erti tema. Ce atareps tu ara mumaval archevneps, isev Tamar Joania. Rasabobi mkharebi da ra perspektiva aks, ce tahmeba samasakhla Ana Baratashvili gotves, Ana Gismet. Tiek Tamar mumaval archevneps, miuhedaot beru protestisa da motkhovnisa, savaraudot isev Tamar Joania ce atareps. Archevnebis sakitan dakavshirebit uke zalyan didi khania audientsieps martaven opozitsiuri partiis tsarmomadgenebi da kartuli otsnebis tsarmomadgenebi gushin kidev erti audientsia shedga mat choris iqo sakanomdeblo organ Și როგორც ისინი ამბობენ პოზიციები დაახლოვდა, თუმცა რამდენიმე თემა ისევ რჩება განსახილველი. Მაგალითად, ერთ-ერთი არის ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილის საკითხი. Შარლ მიშელის დოკუმენტის მიხედვით მოადგილე უნდა იყოს ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი, თუმცა ქართულ ოცნებას სურს, რომ მოადგილეების რიცხვი გაზარდოს. Როგორც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, ამ შემთხვევაში შარლ მიშელის დოკუმენტის სულისკვეთება იკარგება, რაც შეეხება თამარ ჯვანიას ოპოზიციური წარმომადგენლები. Ამბობენ, რომ შარლ მიშელის დოკუმენტში არ არის კონკრეტული სახელები და გვარები დაკონკრეტებული, თუ ვინ უნდა დატოვოს თანამდებობა, თუმცა თუ სურს ქართულ ოცნებას, რომ ამაღლოს ნდობა არჩევნებზე, მაშინ თამარ ჯვანიამ უნდა დატოვოს თანამდებობა. Charles Michelis documente salsa ha ditkhovs rom dainishnos muadgile da es unda igos Ceskoshi opozitsiis mier tsardgenili kandidatebisgan archeuli ert-erti tsevri khelisupleba aretakhmeba am pozitsias da faktura tsinaudegobashi modis kho dokumenttan da isini tavazoben ro igos ori muadgile akedan erti igos ase tvkat Ara partiului წევრებისგან და იმას ქონდეს უფლებამოსილება შეასრულოს ცესკოს თავმჯდომარის მოვალეობების საჭიროების შემთხვევაში. Მოადგილის დანიშნვის საკითხი იყო ღია დარჩენილი, ხო? ქართულ ოცნებამ მოთხოვნა, რომ თავისი მოადგილე დაენიშნა, მოხსნილია. Ეხლა რა პრინციპი დავნიშნავთ იმ მოადგილეს, რომელიც უნდა იყოს ოპოზიციიდან, ამაზე არის საუბარი. მიუხედავად იმისა, რომ შარლ მიშელის დოკუმენტში პირდაპირ არ ეწერა, რომ გადადგეს თავისი მოწესრიგებით, როგორც არის ახალი თავმჯდომარის არჩევის წესი, ზოგადად ახალი დაკომპლექტების წესი ცენტრალურ საარჩევნო კომისიის, თავისი შინაარსით დგება ისე, რომ ახალი თავმჯდომარის დანიშნვა მაინც იქნება საჭირო. Თამარ ჯვანია არ არის, ასე ვთქვათ, მთავარი პრობლემა. Პრობლემა არის ის, როგორ კომპლექტდება საარჩევნო ადმინისტრაცია და ბევრი სხვა პრობლემა არჩევნებთან დაკავშირებით. ამიტომ მე პირადად თუ მკითხავთ, მიმეჩნია, რომ პოლიტიკურად მნიშვნელოვანია, რომ ჟვანია აღარ ჩაატაროს არჩევნები ქვეყანაში, იმიტომ, თუმცა არჩევნების ხარისხზე და იმაზე, რომ არჩევნების სხვანაირად ჩატარდეს ამ ქვეყანაში, ბევრად მნიშვნელოვნად მიმეჩნია ყველა იმ, ასე ვთქვათ, რეფორმის განხორციელება, რაზეც ჩვენ შევთანხმდით მიშელის დოკუმენტის ფარგლებში. Ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პოზიციები დაახლოვდა. მათი შეთავაზება იყო ის, რომ მოადგილე იყოს ორი, ერთი იყოს ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი და მეორე იყოს არაპოლიტიკური პარტიების წარმომადგენელი მოადგილე. ისინი ამბობენ, რომ ახლა განსახილველი თემა არის ის, თუ ვინ იქნება შემსრულებელი მოვალეობის იმ შემთხვევაში, თუ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე დატოვებს თანამდებობას. რაც ეხება თამარ ჟვანიას, ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მას ბოდიში უნდა მოუხადონ. დღევანდელი შეხვედრის ფარგლებში კიდე უფრო მეტად დაახლოვდა პოზიციები და საკითხები იმასთან დაკავშირებით, რომ რაიმე საკითხი შეიძლება ვერ შევთანხმდეთ, უფრო მეტად შემცირდა არეალი ესეთი საკითხების. Რაც შეეხება მოადგილის საკითხს, ამასთან მიმართებაში ჩვენ ვერსიად განვიხილეთ, რომ შესაძლებელია იყოს ორი მოადგილე. აქაც საკითხი დგას ისე, რომ ერთი პროფესიული ნიშნით შერჩეული, უფრო მეტი კვალიფიკაციის, და ერთი იყოს ოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფების მიერ წარდგენილი. მოვალეობის შესრულების საკითხი ისევ დგას ობიექტურ კრიტერიუმზე, რომ ეს მოვალეობის შემსრულებელი უნდა იყოს პროფესიული ნიშნით შერჩეული ადამიანი. Არ არსებობს არანაირი საფუძველი იმისთვის, რომ თუკი პირადად მასზე ვსაუბროთ, პირადად მის მიმართ არსებობდეს რაიმე
სამართლებრივი თუ სხვა სახის პრეტენზია. Ამიტომ თუ კი რაიმე პრეტენზია ვინმეს აქვს, საგამოძიებო კომისია შექმნილი არის პარლამენტში, მოვიდნენ, წარმოადგინონ პრეტენზიები. Ასე უბრალოდ ჰაერზე საუბარი და ადამიანის ბედით თამაში, ეს არც თუ პოლიტიკაში, ადამიანობაში წარეწერება. Კიდევ ერთი აუდიენცია, სავარაუდოდ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებსა და ქართულ ოცნებას შორის ხვალშედგება. Ამის შემდეგ უნდა დაახლოვონ პოზიციები და გადაუგზავნონ დოკუმენტი ვენეციის კომისიას. 24 მაისიდან კი განხილვები უკვე საკანონმდებლო ორგანოში უნდა დაიწყონ.